მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. დღეს მინდა ვისაუბრო დამწყებებისთვის ვარჯიშებზე. წინა ვიდეოში განვიხილე თუ რა ვარჯიშები უნდა გავაკეთოთ, მაგალითად პირველი დღიდან რა ვარჯიშები უნდა დავიწყოთ. ამ ვიდეოში მინდა განვიხილო თუ სიტყვაზე ვამბობ, როდესაც ვაკეთებთ კვირაში სამჯერ ვარჯიშებს, ორშაბათს რო გავაკეთებთ აი ვარჯიშებს, რაც წინა ვიდეოში იყო და ეს იყო აჯიმანიები, ბიცეპსი, ტრიცეპსი და მხარი. Და შემდეგი დღე, ანუ მაგალითად 4 შაბათს რა უნდა გავაკეთოთ? ანუ მაგალითად 4 შაბათს შეგვიძლია გავაკეთოთ ფეხები, რაც აუცილებელია ზოგადად და უმეტესობა მოვარჯიშეებს ხოლმე ჩამოგრჩება ხოლმე. არის ბევრი სპორტსმენი, რომელიც ვერ აკეთებს ან არ აკეთებს, იმიტომ რომ ფეხის ვარჯიში ასე ვთქვათ საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ მე ფეხმა იცის ვისაც ვარჯიშებია ძალიან მაგრად დაჭიმა და გადაადგილებაში ცოტა იცის ხოლმე, მაგრამ ეს აუცილებელია და მე დროთა განმავლობაში ასეთი დონის დაჭიმებები აღარ იცის ფეხმა, იმიტომ რომ კუნთი ეჩვევა დატვირთვას, რა მარტივია. Და მე უნდა უკვე უნდა ვეცადოთ, რომ ეს დატვირთები უფრო გავართულოთ, იმიტომ რომ მე შეიძლება ერთ დონეზე დარჩეს. ამიტომ უნდა გავზარდოთ, მაგრამ მე დღეს ამ ვიდეოში გაჩვენებ თუ ძირითადად რა ვარჯიშები უნდა გავაკეთოთ, რაც არ მოითხოვს დამატებით წონებს და დროთა განმავლობაში შეგვიძლია მე ან დავამატოთ ან რაღაცნაირად, იმიტომ რომ ეს ძირითადად არის გაფრთხილი დამწყებებზე, ვისაც ასე ვთქვათ, ჯერ წონებით ვარჯიში არ სურს და არ შეუძლია, ამიტომ საკუთარი სხეულის წონა უნდა დავიმორჩილოთ ჯერ და შემდეგ უნდა გადავიდეთ უკვე წონების მომატებაზე. მე დღეს ბევრი ფეხის ვარჯიშები არ მაქვს ძალიან, მაგრამ ეს ვარჯიშები რაც ამ ვიდეოში განახეთ, საკმაოდ გამოსადეგია და ფეხებზე ძალიან კარგად მუშაობს. პირველი ვარჯიში ყველასათვის ცნობილი ასე ვთქვათ, ჩაჯდომები და ბუქნები დაუძახოთ. მე ამ ჩაჯდომებს ძირითადად ვაკეთებ ორნაირად, ანუ ერთი არის, როდესაც ფეხები გვაქვს მხრების ზუსტად სიგანეზე და ამ დროს ფეხებიც გვაქვს გასწორებული. ფეხების გასწორებაში გულისხმობ აი ამას. ანუ აი ასე ფეხები გვაქვს, აი ასე, სწორად ზუსტად გასწორებული. ესე იგი, დავაკეთებთ აი ასე. ერთი არის, როდესაც ჩავდივართ ბოლომდე და ამოდივართ. მეორე არის, როდესაც ჩავდივართ ნახევრამდე და ამოდივართ. ესე იგი, რა ხდება, როდესაც ნახევრამდე ჩავდივართ და რა ხდება, როდესაც ბოლომდე ჩავდივართ და ამოდივართ? ნახევრამდე, როდესაც ჩავდივართ, ჩვენ უფრო გვეტვირთება ძირითადად ეს წინა კუთები ფეხის. და ბოლომდე, როდესაც ჩავდივართ, გვეტვირთება როგორც საჯდომის, ასევე უკანა სარმენი კუნთიც. ასევე, ამიტომ შეგვიძლია ხანდახან გადავიტანოთ დატვირთვები ერთი კუნთიდან მეორე კუნთზე. შეიძლება უფრო გვინდოდეს ფეხის წინა ნაწილის გაზრდა და ამ დროს, როდესაც ნახევრამდე ჩავდივართ, ფეხის ეს ნაწილი სულ დატვირთულია, განსაკუთრებით ეს. და ჩაჯდომების დროს კიდე კარგად ვარჯიშდება საჯდომის კუნთი. რა თქმა უნდა, ის ნებისმიერი ვარჯიშის დროს ეს იქნება ნახევრად ჩასვლა თუ ბოლომდე ჩასვლა, კარგად იტვირთვა, რა თქმა უნდა, რაც უფრო ბოლომდე ჩავდივართ, ვით უფრო კარგია. ესე კიდევ არის ასეთი უფრო განზე გადგმული ფეხებით, ან რას ქვია უფრო სუმოს სტილში, ამას ძირითადად აკეთებენ ქალბატონები, ასე ვთქვათ, უფრო მეტად აწვება საჯდომის კუნთებს და უკანა კუნთებს, რაც კარგია ძალიან ნებისმიერი სპორტსმენისთვისაც, მაგრამ ძირითადად აკეთებენ ქალბატონები უფრო ხშირად. მაგრამ კარგი ვარჯიშია და ჯობია ყველა მივარჯიშოთ, იმიტომ რომ საბოლოოდ ფორმა რომ ქონდეს თლიანი და რაღაცა კუნთება სხვადასხვანაირად არ დაიწყოს და ამიტომ ჯობია ყველაფერი ვაკეთოთ, გავაკეთოთ. ესე იგი, შეგვიძლია ასე გავაკეთოთ კლასიკური, ასე ვთქვათ, ხრების სიგანეზე გავაკეთოთ. ხრების სიგანეზე როგორ გვექნება ფეხები, ეგრე გავაკეთოთ 4 მისვლა და 12 გამეორება და როდესაც განზე გვექნება, ეგრე გავაკეთოთ 3 მისვლა ვიდან 12-მდე გამეორება, ეგეც. ანუ ვიდან 12-მდე რომ დავიწყოთ ეს შუალედი.
და ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ორივენაირად დაგვეჭიმება ფეხები და თან ცოტა სხვა სხვა კუნთებიც ვარჯიშდება, განზე როდესაც გვაქვს, ხო, უფრო დაიჭიმება გვერდზე გვერდითა კუნთები ფეხის, ანუ წინა მხარეს გულისხმობ და საჯდომის კუნთები უფრო დაიჭიმება შინის როდესაც გვაქვს ფეხის უფრო შინითა, ფეხის უფრო შინითა მხარე დაიტვირთება და აი ასე. ანუ ჩანაცვლდება ერთმანეთში კუნთები და უფრო კარგად დაიწყებს ფეხის ზრდას. შემდეგ უკვე შეგვიძლია გავაკეთოთ აი ასეთი ვარჯიში. თითქმის ცალ ფეხზე გვიწევს წინა ფეხს, ანუ მაგალითად ამ შემთხვევაში მარცხენა ფეხს ვდებთ წინ, მარჯვენას უკან, ანუ ძალიან შორსაც უნდა გქონდეს, აი ოდნავ ერთი ნაბიჯის უკან გადადგმა და შემდეგ ვაკეთებთ აი ასეთ ჩაჯდომას. მუხლი უნდა შევახოთ ძირს და ვეცადოთ რომ წონასწორობა დავიცვათ. ამ დროს უკვე ფეხის ძირითადად ცალ ფეხზე გადადის დატვირთვა და უფრო ძალისმიერი ვარჯიშია, ამიტომ ეს ვარჯიში რადგან უფრო რთულია, ვთვლი რომ საკმარისი იქნება 3 მისვლა, 8 გამეორება რა. რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში 12-ამდე უნდა გაიზარდოს. მიზანი არის რომ მე წონასაც რომ მოუმატებთ, ვიდან 12-ამდე გავაკეთოთ, თუ ჩვენი მიზანია რომ უბრალოდ კუნთის massa გავზარდოთ. თუ ჩვენი მიზანია რომ ძალა გავზარდოთ, ასე ვთქვათ, უკვე წონები უნდა დავამძიმოთ, რაც იმას გულისხმობს რომ ჩვენი ასე ვთქვათ, ჩაჯდომი ან რაღაცა რაცაც ვაკეთებთ, ხუთს არ უნდა გაცდეს. ხუთს რომ გაცდება, ძირითადად ანუ ესე ვთქვათ, 8-დან 12-ამდე არის, როდესაც კუნთი კარგად იზრდება. შემდეგ უკვე ქვევით როდესაც ჩამოდის, უფრო ძალისმიერია და ძალისმიერი ვარჯიშების დროს მოგვეხსენება, რომ ტექნიკა მთლად ზუსტი არ არის. იმიტომ რომ ხანდახან ძალისმიერი ვარჯიში მოითხოვს რომ ცოტა დაერგვეს ტექნიკა. იმიტომ რომ ძალიან რთულია, როდესაც ძალისმიერ ვარჯიშს აკეთებს, ზუსტი ტექნიკით გააკეთო ყველაფერი. ამიტომ ცოტა ტექნიკის დარღვევა ხდება, ამიტომ შესაბამისად კუნცე ისე ზუსტი დატვირთვა ვერ მიდის. თან ასე ვთქვათ, ძალისმიერი ვარჯიშებიც აუცილებელია და ნებისმიერ ადამიანმა უნდა შეასრულოს, რომ ასე ვთქვათ, ფიზიკური ძალა გაზარდოს, თორე მარტო კუნთის სიძლიე, კუნთის გაზრდა არ არის კარგი, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში ასე ვთქვათ, ძალაც ასე ვთქვათ, ჭირდება და აუცილებელია, ეს გინა გოგო იყოს, გინა ბიჭი, აუცილებელია რომ ძალისმიერი მაჩვენებელი გაიზარდოს. თან ასევე კარდიო ვარჯიშებზე მეტად კარგად ასე ვთქვათ, ვიტყვი რომ ძალისმიერი ვარჯიშები ეხმარება, რადგან როდესაც ძალისმიერ ვარჯიშებს ვაკეთებთ, უფრო მეტად ასე ვთქვათ, ზიანდება ჩვენი კუნთები და მკესებიც და მამას შეიძლება ძალიან დიდი ენერგია. ამიტომ ძალისმიერი ვარჯიშებიც აუცილებლად უნდა იქნას შესრულებული, რომ ძალაც გაიზარდოს, ასე ვთქვათ, ჩვენი ფორმაც უფრო მაგარი იქნება, მე ამ ვარჯიშებს ერთად როდესაც შევასრულებთ. რა თქმა უნდა, გამძლეობის ვარჯიშები, რომელიც არის 15-დან ზევით, ეგეც უნდა გავაკეთოთ დროთა განმავლობაში. ესე იგი, ეს ჩვენი მიზანია, რომ ესენი ერთმანეთში შეგურიოთ. ხო, ძალიან ბევრი საუბარი კი გამომივიდა, მაგრამ ვთვლი რომ აუცილებელი ინფორმაცია იყო ეს, რაც უნდა მომეწოდებია. ეს იქნება შემდეგი ვარჯიში ფეხზე. კიდე შეგვიძლია ამ ვარჯიშის გასართულებლად რაღაც სიმაღლეზე დაუდოთ ფეხი, მაგალითად აი ასე. და იგივენაირად ვაკეთებთ ჩასვლას. ანუ ფეხმა უნდა მოხდეს თავისუფლად ჩასვლის უფლება რა, ანუ ძალიან შორს უნდა გქონდეს და არ უნდა დაგვეჭიმოს, ცოტა აქეთ უნდა დავდოთ და კარგად უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ეს ნელ-ნელა უნდა გავართულოთ. შეგვიძლია მე წონები დავიკავოთ ხელში, რა თქმა უნდა, და კარგი იქნება, უფრო დაიჯერება ასე ვთქვათ ჩვენი კუნთები. კარგი, ეს იქნება ძირითადი ვარჯიშები ფეხზე. შემდეგ უკვე გადავდივართ ფეხის უფრო საჯდომზე და უკანასკნელ კუნთზე. რა თქმა უნდა, იმ დროსაც ჩართულია, მაგრამ ასევე საჭიროა რომ ცალკე ვარჯიშიც გავაკეთოთ ამ კუნთებისთვის და განახებთ რა. აი ასე ვშვებით ძირს და ფეხებს აი ასე ვდებთ, სწორად ვასწორებთ მეთანეთთან და დაწოლა უნდა მოხდეს ქუსლების მეშვეობით, ანუ ქუსლებით უნდა ვეცადოთ დაწოლას და ავიწიოთ. ამ დროს ძალიან კარგად იჭიმება საჯდომი და უკანა სარმენი კუნთი.
ეს ვარჯიში რთული არ არის, ამიტომ ძირითადად ყველა შეძლებს გაკეთებას. პირველი 4 მისვლა ეს ვარჯიში მე გავაკეთოთ. 4 მისვლა და 12 გამეორება ან 15 გამეორება იყოს. და შემდეგ გართულების მიზნით ამ ვარჯიშისთვის შეგვიძლია ცოტა სიმაღლეზე დავდოთ და იგივენაირად გავაკეთოთ. ან ასევე ცალი ფეხით, აი ასე დავწვეთ, ცალი ფეხით დავწიოთ და აი ასე. ეს უკვე უფრო რთული იქნება, ამიტომ პირველივე ვარჯიშიდან შეგვიძლია, როდესაც ორ ფეხზე გავაკეთებთ, მერე უკვე გადავერთოთ ცალ ფეხზე გადავიდეთ და უფრო დაიკვირდება უფრო ჩვენი უკანა საბენი. და ესეც გავაკეთოთ. პირველი ვარჯიში ეს განახეთ ორივე ფეხზე დადებით, ეს გავაკეთოთ. 4 მისვლა, 12 გამეორება იყოს. შესვენებები იგივენაირად წუთნახევარი გოიწუთი საკმარისი იქნება. და შემდეგ ცალ ფეხზე გავაკეთოთ 3 მისვლა 12 გამეორება. რა თქმა უნდა, უნდა შევცვალოთ მარჯვენა მარცხენა. შემდეგ უკვე შეგვიძლია გავაკეთოთ წვივის წვივის კუნთის ვარჯიშების ასევე და განახეთ თუ როგორ უნდა შევასრულოთ. ესე იგი, აი ასე შეგვიძლია გავაკეთოთ. ფეხებს დებთ მხრების სიგანეზე და აი ასე ვიწევით ზევით. და შეიძლება და ასვლისას ჭიგავთ კარგად, ჩავმოვალ. ამის გართულებები არის უკვე შემდეგნაირი, შეგვიძლია რაღაც პატარა სიმაღლე დავიდოთ და ქვევით როდესაც ჩამოვა ფეხი, უფრო მეტად დაკვირთვა დააწყება კურის და უფრო მეტად წავა. კიდე მერე შეგვიძლია აი ასე შემოვატრიალოთ ფეხები, აი ასე შიგნით შემოვატრიალოთ, აი ასე უკვე დაიჭიმება ფეხის, ანუ წვივის კუნთის უფრო გარეთა მხარე და შემდეგ უკვე გავატრიალოთ გარეთ და ქუსლები შემოვიტანოთ შიგნით. აი ასე უკვე წვივის კუნთის უფრო შიგნითა მხარე. ესენი გავაკეთოთ 3-3 მისვლა თითო ვარჯიში 8-დან 12-მდე გამეორებით. და როდესაც ამას შევასრულებთ, აუცილებლად ვეცადოთ, რომ ზუსტად ანუ ავიდეთ კარგად ზევით, დავჭიმოთ და ჩამოვიდეთ, იმიტომ რომ ეს კუნთი ასე ვთქვათ, ყველაზე მეტად მუშაობს სიარულში, გვეხმარება ძალიან, ამიტომ დატვირთულია ფაქტურად ყოველ დღე. ამიტომ ამ კუნთს ჭირდება უფრო დიდ ხანს, ასე ვთქვათ, კვირაში 5-ჯერად შეიძლება ვარჯიში რომ გაიზარდოს. რთულია საერთოდ ზოგადად ფეხების გაზრდა, ასე ვთქვათ, კიდე ზურგის გაზრდა, დიდი კუნთები რაცა იმას დიდი დრო ჭირდება რომ გაიზარდოს. ამიტომ ცოტა უფრო მეტი ვარჯიში ჭირდება და ხანდახან დამძიმებაც ჭირდება წონების. მოკლედ ფეხების ვარჯიშების სულ ეს იყო. თვი რომ საკმარისია, რაც უნდა გავაკეთოთ. მოკლედ გემშვიდობებით, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ, მოიწეროთ და გააზიაროთ. ნახვამდის. And let them all have fun. And we a blaze the fire, make it fun. Then we mash up the place, turn up the bass and make some fun. Why run? And we will end your week just like a